Всё, ეგ არის. ლენკათი დავიწყე, რომ დამენახა რამდენად ჩანს. თუ ის იწყება დიდგორის მეორე. ე! მოდი აქ. ესპანეთის ნაკრებთან იმ წაგებულ შეხვედრაში ორი თორზე ეს ვისი ჩიფსია? რა ჩიფსია? ლივერპულის და საქართველოს ნაკრების. კარგია, კოჩორაშვილმა თავით პასი ზუსტი გამოვიდა. კაროჩე, ჩვენ შავები ვართ, ხო? კურდულად, სიმონ. არ და გუდარია მცირე შეხედვა იყო, მცირე კონტაქტი ჯარიმა ინიშნება თურქეთის ნაკრების სასარგებლოდ. აუ, ნახეთ რამდენი ხალხია ისე. რო გადახედოთ მაინც. ჯარიმა შეაციერა. ეს განსაკუთრებით. არა, რამეს თუ მოიტან ჩიფსები წამოიყო და ბევრი რა. ისე რომ მაღლა რა ვახარ საბა? ცდილობთ პრესინგის თამაშს. მოვიგებ? ის მისასალმებელია და ჰა? ჩანდეს კაცო. მნიშვნელოვანი იქნება და მნიშვნელოვანი იქნება კაი, ჭირდა ხოლმე, აქ არ არის ჯარიმა. მე მაინც ჯერ მიდი! აი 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 აი. ცენტრალური ზონა უნდა დავმარგოთ, არ უნდა დავთოთ მაქსიმალურად, მჭიდროდ უნდა ვითამაშოთ, აი ამ ზონაში რა. კაროჩე რა ეს შორის დებულებმა როგორ უნდა მოგვიგონ. მტიდან არიან შეტევაზე ჩაწოდება. არ არის შემცველები და ქუთი. გენიალური შეტევა იყო ძმაო. ეს ძალიან საფრთხე ფეხბურთელია. ის ზურიკო იყო? შედეგიანი. ეს ფენერბახჩის შემადგენლობაში მე რა ვიცი. მე რომ ჩანვარ ეგ უეჭველი ვიცი, ხო? დაი კიდევ. ეს ელანოვიდა და ჯირა ჩაიტარა. კაროჩე რაღაცნაირი თამაშია დღეს, თან მეშინია, თან არ მეშინია რა და ვერ გავიგე რა მინდა, სიმართლე რო გითხრა. მოგერიებას გავდა ეს. აა მაინც noise cancellation-ს ჩავრთავ, რომ იმის ხმა ძალიან არ შემოვიდეს რა. აკუნმა აბა გუთიჩვალი. იუნუს აკუნი. ვიღაცა გიორგი ყოჩორეიშვილი განა. ვიღაცა ახალი შემტევი ყავთ იუზუნ ჯანი და ის კაი როჟაო, სათამაშოს ვერ გავიგე არ მახსოვს. აა, ჯარიმა, ძმა! რა ბოზობაა ეს? დადო? აქ ერთ-ერთ თუმცა ეს ეპიზოდი ჩიფსი! კიეველი ცოტა გვიან ჩანდა. მთავარია გუთიჩვენია. აღარ მინდა მე. დაჯე. კაკაბაძე. დაჯე უყურე კაც ყლეს დაიკიდე. წაღო. გენაცვალე რა გინდა ვინ იყო ვაფშე ვერ დავინახე ვერ ვხედავ. კაკაბა არის? დაბეჯდა კაკაბაძე რა. მოთამაშეა ივანე გუნდის შემადგენლობაში. ბიჭო, კაროჩე ბებერს ეძახიან გამოცდას. კაპიტანია და ეგრე მაქვს დამღამებული რა. დაცვის ხაზში ყველაზე გამოცდილი კაკაბაძე იყო შეჭება და აა ეს რა არის ძმა? მიქაუტაძე არის ყოველთვის აი ესე. კაროჩე, ამ ერთი 9 საუკუნე ვაძახებინოთ 14 ოქტომბერი ძმა ამას. ვერა ხო? არ გგონა, არ გონია? ბიჭ, მე მგონია რომ მოვიგებთ. პროსტა მე მინდა რომ მეკლაბეშვილი ერთი შეხება, მაგრამ გოლის სამართო პასი არ ყავს და ბიჭო, აი ყველაფერს დასუფთავებს ძალიან გამო. მე ტაქტიკის იმედი არ მაქვს, რომ არ მოგატყო, მე მგონია რომ პროსტა ინდივიდუალური ხარჯზე მოვიგებთ რა. მაგრამ ალბათ ჯობია და მეტოქეს გადააწოდა ფიდან ილდიზი. არ დავახმევია და ფეხბურთელს მე. მამარტას ერთი მინუსი აქვს პროსტა რა. ფეხით თამაშს. და მე კაი გაყვა ეხლა. ძალიან არასასიამოვნო წყაროა ჩვენი გუნდისთვის, ფეხები ჯარიმას წაიქცა. მე გამწუწეს. გამოყლებული. ჩიფსიც წამოიღებ. ჩვენი ფეხბურთელები ხვიჩა გარკვეულად კოჩორეიშვილს, მექვაბიშვილი, ალბათ აი ანზორა მევასება მაგრა. ე, შენ აბა იქაო ყლერთან ვიყავი, აა. აბა ყლერთან მივდივარო. ცენტრთან ახლოს ნუდური თამაშობს, მაგრამ ბურთი ისევ ჩვენია ჯარმა. იქ იყავით უკვე? იქ იყავით უკვე? ჯიგარი ხარ. ეს ფეხბურთელი მადრიდის რეალის და თურქეთის მადრიდის რეალის რიგებს ვერ უთმის, მაგრამ მოდი გამო. რა ხდება? მაგარი არეული ხალხი არის რა, ვერ არიან ცოტა ჯანზე რა, მაგრამ აპატიეთ რა, თავის გაჭირვებიათ ეხლა. უფრო უბრალოდ ერთ რეალშია მეორე. აჰა, всё. სერიოზული ძალა ყავთ. აჰა. ეგ არის. თურქებს. პროსტა ეს ყანყალებს და მაგის გამო ისა. საკუთარ ნახევარზე დემირალი ბარდაჩი ცენტრალური დამცველები მე სხვათა შორის დემირელში ვსწავლობდი მე ერთი თვე. ხო, ეს პირველი შემთხვევა. დემირელში ვსწავლობდი ინგლისურს. სად? უბრალოდ ბურთი დემირელი ჩაღლარე იყო ეგეთი თურქული რაღაცა ადგილი იყო და იქ ასწავლიდნენ ინგლისურს რა, თურქების ის იყო და დემირელი ერქვა უნივერსიტეტის სკოლას. მარცხენა ფლანგიდან. და ძვირი ღირდა. და რაღაც მოვიგე და იქ ვასწავლე. ქოჩურაშვილმა ითამაშა, კარგად აქცია და წამოყვა ეხლა. თურქების მესამე ნომერი ელმალი არ ქვია არ ყოფილა აქ. კარგი წინადების კი იყო, მაგრამ ჩიფსი მოვიდა, მთავარი ეგ არის. ქოჩურაშვილი მაინც საჯარიმოში როდესაც კაროჩე მაგარი არეულები ვართ უკვე რა. ინგლისის გამომეტანი ჩამოჭრა ქოჩურიშვილი. საყო კოჩო! ბიჭო, იქით მიჩვეული არის. ძალიან სწრაფი ტემპია. არც პერსონალურად ვერ გვაქვს თუ ვაკვირდებით მთელი მატჩია უკვე რაც თუმცა ოჩოშვილმა გამოასწორა მდგომარეობა. 2 დილის ცეკვთან ახლოს ბრძოლა მიქაუტაძემ ვერ მიაღწია როგორც ნასას მოუწია უკან დახევა, ხედავთ თქმა როგორც წვრილებს. ჰა? საფრანგეთს ყველა ყავთ რა, სტაბილურად კარგი გუნდია. აუ რა საშიშად თამაშობენ ჩვენები, იცი? მე ვერ დალაგდნენ ძმაო. კიდე შეჩერდა. კიდე თავიდან არ გავიგე. თამაშობს მეორე ვიდეოს ვიღებ? ხო. აუცილებლად გვექნება შანსი მომჩერდებას გაგცემთ. მთავარია დაცვაში ყურადღებით ვითამაშოთ. დემირალი უკან დააბრუნა ბარდაკში თამაში. ვიდეოს ვიღებ რა, რეაქციას ვიღებ ჩასვა. ცხადია, თურქები ჩვენს ნახევარზე არიან. სრული კონტროლი ბურთზე. არ გინდა რომ სკამი მოიტანო შენ? უნდა გადავიდე მერე მაინც. აი იქ არის სკამი. გააგრძელა მარჯვნივ გადაცემა. აი საბას უკან. წოდება საჯარიმოში. ოპ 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 ოპ. არ დათამაშო გამოვარდნილ ბურთზე. ისევ უდური. უდურმა გაგვიტანა თბილისში. ვაფშე ვერავინ ვერ დაგინახა ჭიფსო. განდარგინდა მაშინ. მერე გადავაყიდე დაუზე მოჩოშვილი თამაშობს. ისევ არ ვინ მეკითხება? ჯალჰალოღლუსთან გაათამაშეს, კვლავ მსვლელები ალბათი ხაშიდების მონაწილეობაში ეცვლიან მარცხნივ გადაიტანოთ თამაშს. თუ ისევ კაპიტანს დაუყურებენ კაპიტანი. პირმიდან რა თქმა უნდა ხშირად იწყებს ხოლმე ჩალხანოღლუ სიღრიმს და შემეგ პასი კაკაბაძე ყურადღებით ოთარი დაეხმარა გოგლიჩიძე ბურთი ჩვენია კიტეიშვილმა ქოჩურაშვილს დაუგორა. ფეხბურთელებს სახელებით რომ იმართავენ, მაგრა არ მომწონს. ეხლა კაკაბაძეს დაუძახეს ოთარი ბოლოს. ოპა! ოთარშვილი როგორც ნახევარზე. ქუთაძე ამ ვერ მიაღწია. მიდი, ადი, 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 ადი. და ჩიფილიჩი იძულებულია წინ ძლიერად გადააგდოს ქოჩერეშვილი. აბა რა! დაიხარ კვარა! ჯარიმა, შენი დედა მოვხარ! ჯარიმა, შეყლე ქალო შენ! არა თუ ბოზიშველე სუფთა ყლე ძმა. იმენ ეს არ არის ვაზარი! იმენა რუმინელი ყლე ძმაო რა. შეუვალი იყო ამ სიტუაციაში ქოჩორეიშვილი არ მნიშვნელოვანია რომ თამაშის გადატანა მოვაკეთოთ მეტოქის ნახევარზე კი არა მეტოქის საჯარიმოსთან ახლოს. არა დაკოლები ისე აი მიდი ჟორჟიკო! აია! შეუძლია ერთი ო! ო! დაიკარგა ოთარი! აი! აი! აღარ გამოვიდა. გენაცვალე ოთარ! ყველა სფეროში ყავს ერთი კაი ოთარი შეჩემ. ოთარ მეღვინე თუ ხუცესი, ოთარ გაბელია ეს არა. პირველ მომენტში უფრო შეეძრა და ჩაეწყო საჯარიმოში რა ხდებოდა არ უკეთესად აფასებდა სიტუაციას მისი მარჯვენა არ შენიშნავდა რომ არც იტყვა რომ ჩვენგან და ხო არა მიქაუტაძე მარჯვნივ კაკა არ გეწყინე. მაგრამ ნუ რაც იყო იყო მეათე ხუთი იწურა ჯერჯერობით ისეთი რეალური მომენტის გარეშეა აღნიშნული მატჩი. დემირალი. გააგდო ტემპი დემირალმა, არავინ არ იქნება ჩვენება ზოლები გადაკეტეს. ამიტომაც ეს პასიც არაფერი. მაგარი პასი იყო, მომეწონა. რა? დემირალი თავის ხელზე ტურინის იუანაშვილს გამოიყენება ალბათ. კოტუმჩიძის გადაცია არის. ბიჭო, აი მაგ პასს რო აკეთებ, ხო უნდა აი თბილისის მოთამაშეებს. დამათამაშე თამაშობა. ვა, ზეკი ჩელიკი იჯდა ზამენაზე. რომას იგრო კი ზამენაზე ზის, კიდე კაი. განკუთვნილება მიიღო სამწუხაროდ ბოჩორეიშვილმა ვერ აღიარა და მისი ფლანგი მნიშვნელოვანი ბოჩორეიშვილი წინ წავა, ბოჩორეიშვილი მინდა რომ დაასრულოს. წინ რას? ბოჩორეიშვილი. ეს პასი არ გავიდა. ანუ კაი ხარისხია? და ღვიჩა ვერ გუჭდა. აა, ცუდია. ვინჩენცო მონტელა თურქეთის ნაკრების მთავარი მწვრთნელი. პირველ ახს ცუდი ჩვენება გვაქვს. შეაგდო საქართველოს ნაკრები. ა? უძველესი მატჩია. პირველ ახს ხო? გადამწყვეტი მატჩია უშუალო კონკურენტების დაპირისპირებაა და მობილიზაცია. იგივე თქვა რასაც ჩვენ მეორე ფინალიაო და სხვა შორის ხვდებით გუნდს, რომელიც წარმოუდგენლად კარგად ვითარდება. აა ჩვენ ხო ვაკეთებთ ყლეობებს, მაგრამ ისინიც მაგარ ყლეობებს აკეთებენ. ზურიკოს არ არის ღერი, არა ბურთის მიღება თურქებმა და მარცხენა ფლანგიდან თურქეთის ნაკრების შეტევა. ოპა! პასი მალე გაეცი ბიჭო. საღოზური! კაი ხარ! პასი ბიჭო! არა მანდ ვერ იზავდა პასს. რას ვერ იზავდა? ვერა მანდ ვეღარ იზავდა, ჩაუწვა შეჭემა. აი უკვე გვიანი იყო როცა მიიღე. ნახე რო დაამუშავა, გვიანია შეჩემა უკვე. FIFA კი არაა, პასი მანდ გაკეთდეს შეჩემა. ნიკა უტაძემ კაი პასი გააკეთა კაცო, რა გინდა? გოგნიჩის გარბოს თამაშის წესს. ამ შემთხვევაში ჯარ მიდევით. პირველი ძალიან კარგი შანსი რომ დაგვემწვავებინა და გაგვეტანა გოლი ამ შემთხვევაში შეიძლება ისე ვთქვათ. ერთი კარგი ზუსტი პასი იყო საჭირო. აუ საბა მაგრამ ევასება. მეგობრები. რომაში როგორ მინდოდა რომაში უნდა გადმოსულიყო და ჩაიშალა, ფული არ მოეწონა ემპოლის როგორც უხდიდნენ თუ რაღაცა შეჭემა. ანუ არა, ფულს ზუსტად უხდიდნენ რამდენიც უნდოდათ, პროსტა გადანაწილებული გქონდათ და ეგ არ უნდოდათ ყლეებს. დედა შევეცი ემპოლის მე. შესრულება იყო როგორი მაგარ ფორმაში ბაღათაშვილი. გოგა ზურიკო დავითაშვა. ნელა ჩვენი უნდა იყოს საფეხბურთი ბოჩორეიშვილი. ამოიტანა ზემოთ, არავინ არ არის აქ მეტოქის გარდა. ემირალი თამაშობს მერე მოდური. არ დაგივლე. აუ არა, კაი იგროკია ეს არ და. ბოჩოშვილი. კარგად არ ვერ იხსენდა. პასი წინ, მე არ მეგონა აფსაიდი. მე არ მეგონა აფსაიდი ძმა. არა ძმა. არა ძმა. არ იყო ძმა. გაგვიტანეს. არ იყო აფსაიდი. არ იყო აფსაიდი. ჩარჩენილი იყო ბიჭო 20 გოჩოლეიშვილი იყო ჩარჩენილი. გოლია, უეჭველი გოლია ბიჭო, ეგრე ჩანდა. აფსაიდი არ იყო ძმაო. დედა შევეცი. იმედია რომ ვერ ხედავს ეს ხალხი. დაფიქსირდება. მაგის გამო მოდუნდნენ არა და აფსაიდი ეგონა ყველას. რო არის ვერდიქტს. აი მაგის გამო არ უნდა ითამაშოს ყლეურად ვიღაცამ. მე 15 წუთზე თურქეთის რა აზრია? რა საინტერესოა ჩვენი პარტიზანები შეცდომა ჩვენი დაცვის ხაზის. კაცია ვაფშე არ. ჯიტუ, უფასო ლუდი? რაღაცნაირად ხელშეჭიმული. გოლი ჩაითვალა ერთი გოლი თურქებს ნაკლებ დაწინაარდა. არ იყო უშიშრო რაღაც. კაკაბაძეს ეგონა რომ აფსაიდი იყო, არ ითამაშა, მერე მამარდაც დაიბნა. უნდა დაინახოს. კაკაბაძის ბრალია ეს გოლი 10-დან 10. აი იმენა 10-დან 10. ვინც ჩემმა ყლემ გაიტანა ვაფშე. ძალიან მდგომარეობაში ჩვენ. აი საზენი გავლებული. არ იყო აი ეტყობოდა იმენა რო არ იყო რა. კაროჩე რა დედა შევეცი. ერთი გოლს ვაგებთ, სწრაფი გოლი გაუჩნდა მაინც. მაინც სწრაფი გოლი გაუჩნდა, ესე გამოდის მე-15 წუთზე გატანილი მაქი. ილდიზის მესამე გოლია მესამე შეხვედრაში ამ საკვალიფიკაციო ციკლში. ეხა მინდა ანდრო გამოვიდეს და ის მეც მეყვარხარ ბაბა. კოჩორაშვილი, ხვიჩა. დიდი ხვიჩა! კიკეიშვილს დაუგორა. კოჩორაშვილმა. ბიჭო, მაინც უკან დასახევია, აღარაფერი აღარ გვაქვს და ამის იქით ეს თუ წავაგეთ მორჩა და თავი მაინც იაკლანგად. გოჩიშვილის პასი. არა, დაივიწყე, ქულები აღარ მყოფნის. მიჭდა კიტეიშვილი ამ დატრიალდა. პასი წინ. ეგ კი არა, ფრეზეც გვაქვს შანსი რომ რამე, მაგრამ რაღაც თეორიული ყლეობა და. დარტყმის ცენტრისკენ. არა, არა. არა, არა, საჭირო. ქულები უნდა გქონდეს მეტი პროსტა და ესპანეთმა უნდა მოიგოს და ჩვენ უნდა მოუგოთ ესპანეთს პროსტა ეგ ყლეობა უნდა ვქონდეს. აი რა ჯარიმა შენი დედა შევეცი მართლა. მე-18 წუთი შეხვედრის. ეს კაცი ლაციოს აწიოკებდა ხოლმე და მერე ასე დარბოდა მოიცი. ელმალის. აქ არავის არ უნდა უთხრა, ხო? მე მგონი რომ ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ფეხბურთელი იყო მონტელა, ხო ჩვენებო, თორე ჩამპიზდავენ. რა ვქნა ძმაო, მე რომ რომას ბალეში ყოფა დავიწყე, ეგ იდგა 9 ნომერზე და არა, უშავს, რა თქმა უნდა, ძალიან 2000-ში 2006 წელს დავიბადე. ფაქტია, ხელოვნური აფსაიდი ვერ ამოვწიეთ და როგორც გამოჩნდა ყოველ შემთხვევაში ვარზე გადამოწვა და არ ყოფილა თამაშგარე თურმე. ოპა! ისე რომ კიტეიშვილი ხვიჩა. ორი ფეხბურთელი იყო ხვიჩას წინააღმდეგ დაარტყეს კონტრი. ბიჭო, ხვიჩასთან პასტაიანად ორი კაცი არის, აი მე სადაც არ უნდა იყოს. მთავარია თაბლოზე იყოს ის ანგარიში შედეგი რა. ანუ აღიარებენ რომ ხვიჩა უკეთესია. ბეკო, ჩიფსი უთხარი რა. შვილი ალბათ უკვე მამარდაშვილი და ქორქიჩიძე როგორ პრესინგზე ამოდიან ზურიკოს და თეო ხო არის ბაში? ე. მიწერეთ რა. ჩიფსი და მიწის თხილი რომ მომიტანო. ქორქიჩიძე იგერებს. და გუნდი თურქეთს ნაკლებ დარჩება ბოლოს როგორც ჩანს მაინც ჩვენ ფეხბურთელში ხო? და ჩიფსი და მიწის თხილი. და ეს იქნება კვარაცხელიას პირველი დუბლი დღევანდელ დღეს. მერე მეორე აქ იქნება. თეო ჩვენი თანამშრომელი არის კვარაცხელია და ორ რამეს თუ მომიტანს დუბლში ეთვლება. მოუხმო უკვე არბიტრმა მოუწოდა რომ დაეჩქარებინა კიდე ერთი ჯარიმა მექვაქიშვილს. აუ კაროჩე ანზორა მევასება რა. ხო ისე ზონაში. აი იმენა კაცი არის. ცენტრში ამჟამად თამაშობს და ვა აღარ ორჯერ არდა გიულერის წინააღმდეგ და თამაში. ჩაკვეძა ან გვაკლია ნახევარდაცვას ეტყობა შენ. რეაქცია მოწინააღმდეგე აბა გრძელი გადაცემა ჩალხანოგლუს და შესანიშნავი პასი გააყიდა საჯარიმოში არიან უკვე თურქები დაცვა კარგი და ილდიზი ძალიან სახიფათოა, ილდიზი ძალიან აქტიურია. გარდა იმისა რომ გოლი გაიტანა ისიც ასაქტიურებს. აი ასეთ გოლს ვერც ერთ გუნდს ვერ გაუტანდნენ. ბოლოს შეეხო გოლს. ილდიზი კი ბატონო, განახლდა შეხვედრა. ბურთის ამოტანა ძალიან რთულია, გამომდინარე. კაროჩე ზურიკომ უნდა იკაცოს ისევ რა მაშინდელი. და მერე მაგის მერე კვარაც მოიხოდა და მთელი გუნდი მოიხოდა რა. ვიღაცამ უნდა ქნას ეგეთი რაღაცა რა. სასიკეთო შედეგი მოაქვს ფაქტია, ხო? ცოტა რამენაირად ბურთი უნდა დავუჭიროთ, თორე ისე გაჭირდება, ბუნებრივია. და უფრო მეტი კონტროლი უნდა დაგვაწესოთ რაღაცნაირად. გიულერი მარტივ მილდური კარგად გაათამაშეს ეს გუნდი ისევ საჯარიმოში არიან, გიულერი და კუთური იქნება ოჩოშვილს მოხვდა რო იცი. აუ ოჩოშვილი. ესეც მაგრამ მე ვასება. გიულერი, ის არის ახალგაზრდა. ლოჩო. აბა გულების ბედას შევეცე ჩემ. სიამაყით უყურებ მონდელო შენ. თურქეთის ნაკრების მვლენმა კუთურს აწვდის. სახიფათო იყო ძალიან ეს ჩაწოდება გამგეობაში იყო კარგი. კიდე კაი ორივე ყლე არის. გრძელდება თურქეთის ნაკრების შეტევა. ოჩურაშვილის ვაი, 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 ვაი. დარტყმა. კიდევ ერთი კუთხე არ გადააჩერდა ეხლა როგორც კუთურია. და ჩვენი ხასიათზე რა შემადგენლები, მათი გუნდი იგებს. სატურნირო სხიმიდან გამომდინარე, ობიექტურად ჯერჯერობით არ მელაპარაკებინებინება. თურქეთის ნაკრების ცვლის აღების შედეგი. შენ გაქვს რამე სათქმელი? აი რა. ჰაკან ჩალხანოღლუმ მარცხენა ფლანგიდან აწვდის და აუ, ჩემი აით რა. აი კაით რა თო. ძალიან თბილისურ მატჩიც გავიხსენებთ. და ამაოს დაამზრიალა თურქი თურქეთის ნაკრების კაპიტანმა დემირელმა. ანუ განა რამე პროსტა ანუ ბიჭებთან პრობლემა კი არა, პროსტა ძალიან მარტივ გოლებს უშვებენ. ძალიან დაცვა ხო, დაცვა უშვებს ისეთ მარტივ გოლებს, რომ აი რავი რა. ჩააწოდეს და აი ყველა თავისუფალი იყო, ვინც თავით დაარტყა ის. დაცვის ხაზში. დემირელს მოუტყან დედის მუდელი კი. ის რომ ნახევარ დაცვაშიც ბურთის დაჭერა ჯიჯეიშვილს არ უნდა, ჯიჯეიშვილი არ ვანგარიშა ცენტრალურმა მაღლებმა ვერ დააწყვეტეს ეხა. არ ვიცი, მცველს რატო იყვანს კიტე? კიტეიშვილს შერჩა ორმეტრიანი დენალა. ნუ ესეც რა ორგანიზებულობაზე მეტყველებს ჩვენი დაცვის. 2-0 ნუ. თურქეთს მესამე ხო აქვს აღებული მსოფლიოზე? ნახევარში კაპიტანა მესამეზე ხო გავიდა თურქეთი მსოფლიოზე? ისევ მცირე შანსი იყო, 4-1 და შეტევაზე ჰქონდა შანსი. და ნახე როგორ პრესინგს გვეთამაშებიან ესე თურქები, სად ამოდიან ზემოთ ჩვენ საჯარიმოსთან. აუ არა, პირველ ტაიმში თუ არ გავათანაბრეთ, შანსი არა გვაქვს რა. და ამიტომაც ვაპრესინგებენ ბოლომდე. გოგლიჩიძის გრძელი გადაცემა არ გადის ეს გრძელი გადაცემა, მაგრამ არაფერს აქვს არა. უნდა ამოიტანოს მარინოს ხო იქ ხომ არმატაობას ვერ დაიწყებს ხო გოგლიჩიძე. ეხლა იქ არის მცდელობა პრესინგის. გაგა მე კაი ხარ. პრაქტიკულად აი ეს არის უგურდოდ ყავს ეხლა მიქაუტაძე და ის არა პატარა მომენტის კაცია ხო ფორვარდი, პატარა მომენტი შეუძლია გამოიყენოს მაქსიმალურად, მაგრამ ვერ კიდე კაი. ჯერჯერობით ამ შანსს მიქაუტაძეს ვერ აძლევენ ნახევარმცველები. ეს დემირალის პირველი გოლია ამ საკვალიფიკაციო ციკლში. ქოჩორაშვილი. უტრიალა ვარიანტი საბოლოოდ კიდე აქვს ბურთი. გოგლიჩიძე ან კაკაბაძე ან უკან მეკარე. კაკაბაძე წინ პასი. მიქაუტაძე მიბრძოლა არ მოიგერიეს ბურთი, მოიგერიეს წინ. აი რა ხდება, ბოდიშვილი ვიყო. ბურთი წავიდა მეკაბუშიძე, ამან თავი მიარტყა, ისე რომ უკან არ გაუხედავ და 14 ფეხბურთელების გარდა არავინ არ უდგარა იქ. თან ბიჭო, ყველა კითხვის ნიშნის მომენტში კაკაბა დგას იქ, შეჩემა. ტექნიკური თამაში შეიქვსება, შეინარჩუნა ბურთი. კიჩაიძის მერე აქეთ კიტეიშვილი. აი დედას ვიცი თუ მართლა არ მიყვარდეს ეგ ბიჭმა რა ვქნა ეხლა ვეღარაა რა. ჩორეიშვილს მისდის ბურთი, კვლავ არაერთი გადაცემა. ტაბატაძე გამოიძახო, ტაბატაძეს რატო არ იძახებ? ხო ბიჭო, აი შეუძლია მაგას ფლანგზე დაცვაში თამაში და ეხლა. თამაშობს. ჰა? ხო, მაგრამ საბურთალოში იყო თამაშები ხოლმე, რომ უკნდანაც თამაშობდა. ე ბიჭო, იგივეა კაკაბაძეც. ლობჟანიძე ჩამოვიდეს ძმაო. მე რას გვიჩვენებენ 27. ლობჟანიძე 10 თავით მირჩევნია ძმაო, რა არ იძახ. ჯერ მოიტანეს ერთი ხაზიდან. პრიჩოს კი. შეხვედრის პირველი ტაიმის ბოლომდე. ე ბიჭო, ბურთი ახტა. ისევ იგივე სურათია. მე მაგრამ მევასება ლობჟანიძე. და ახლა ამოსვლა მცდელობა. ეს 43% სამ მქონდა ბურთი. ეს ჩვენ უნდა დაგვრჩეს, ასეა. კარგად მოილო. ოჩოშვილმა ზოგი. ისევ პრესინგი ხუთი განლაგება. ძალიან. ყველასთვის იმათი უკეთესია ფაქტია. გოჩოლეიშვილი კვალ. რას სხვა არა აქვს ბოლოს და უნდა გაკეთება პასის კარგად კეტავა კვარაცხელია ჯერჯერობით მექვაფიშვილი ვინ ჩადგება საჯარიმო სიახლოვეს ურიკო არ ე ხელი იყო! ხელი იყო ძმა! ხელი იყო ძმა! ესე რა იცი მაგრამ? მე აფსაიდს ნუ ხედავ, ხელსაც ხედავ. არ მიაღებინეს ჩვენი ამბებია. არა იმ ეპიზოდზე ხელი იყო უეწველი. ეს რა ყლეები არიან? აი ეს ეპიზოდი მაინტერესებს აბა. არა, არა. ისე ჩანდა რომ რო გაწია ბურთთან ერთად გაწია. არ გამატარე მე არ ხო რა ვიცი ამ გაფორმებას გამოჩნდა რომ ერთმანეთს შეასხდა და გააჯარიმეს, მაგრამ ვიშა როგორც ჩანს. ეს კი კაკაბაძეს გაექცა ილდიზი, თამაშგარე სამწუხაროდ არ დაფიქსირებულა აქ და პირველი გოლის ეპიზოდი გამომივიდა. ეგეთი გოლები არ უნდა ითვლებოდეს ვაფშე რა. მე ყლე გოლია და მოდი არ ჩავთვალოთ, საჯები იყო. მაგრამ ეს ეგეთია შეჩემ. არა ეს და მეორე გოლსაც. აი კიტეს რა უნდოდა იმ მაღალ ყლესთან, აი ეგ მითხარი. ისე. ავი მყავს მაგალითად გოგლიჩიძე. გოგლიჩიძე, ლოჩოშვილი ძმაო და მცველები ეგენი არიან და დადგნენ შუაში. დვალი არის? მეოთხე კაცი დაცვაში ვინ არის არ ვიცი. კაკაბა, ლოჩო, გოგლიჩიძე და მეოთხე ვინ არის არ ვიცი. ვაფშე არ დამინახია ძმაო. კოჩი ვიკითხავს ვის? ლუქსა ვიკითხავს ვერ და კოჩი ფეხს. რა ქვია? ლაშა იქნება ალბათ. დვალია. ეგრე ეგრე. და მერე იქ მოედანზე გაგვიჩნია საქმე. აბა. ეხლა ქოჩორა იდგა, არ ვიცი რა ხდება ძმაო. აქ ყურადღებით აქ გოგლიჩიძე. ეგ ლოჩოა შეჩემა, აქეთ გოგლიჩიძეა, ის კაკაბაძე არის და სამი მცველი თუ არ? ერთი წლის. საბა გოგლიჩიძე. ვახ, ჩემი ყველაფერი ჩვენ უნდა დაგვემართო. და პრეზიდენტია. რეჯეპ ტაიპ ერდოღანი უკვე აშშ ერთად უყურებენ. ე ეგ მაკდონალდსი რა არის? მაჭამე რა. კეტელაშვილი, კაკაბაძე, დავითაშვილი, მიქაუტაძე ჩამოიღო კეთ იქ ეს ბურთი და დედამოტყნული. მაგრამ საჭმა ამ ეპიზოდსაც არ მიაქცია ყურადღება, თუმცა ჩვენები ისევ ბურთი ოთარ კაკაბაძე. ეს სამართო გადაცემა, ზურიკო ვერ მიკვდა ამ ბურთს და მასპინძლები საკუთარ ნახევარზე. ეხლა ფაქტია რომ უფრო და უფრო უნდა ავიდეთ, უფრო უნდა გავრისკოთ. ნიკი და ლუკა სად არიან? ცოტა ისეთმა ავანტიურულმა ფეხბურთმა გაამართლოს. რასაკარგი დაკარგულია თვალს. იმათაც მაგარი დრო გაყავთ, როცა აი 21 წუთზე აი ეგ შეგვიტიონ რაღაცა ქნან. ვიღაცა თურქს მეტობა ხო ეწერება შეჩემა რაღაცა ქნან მოგება, მაგრამ თან საქართველოს დაწერდა მაგბილეთს ხო იცი იქ ეკრძალება ერთი საათია თამაში ბოლომდე და ვნახოთ ისე რა. ჰა? იქნებ და მოხერხდეს ჯერ პირველი საპასუხო ბურთის გატანა. დაიკიდე რა. ჯერჯერობით ვაღიარებთ პრაქტიკულად იმ შანსს, რომ 1-1 შესაძლებლობა იყოს საფეხბურთო შეტევის დროს. სესუსამ ჩათვალა რომ მაგ გარყლევობას ვიღებდი. ესეთ ვიდეოების ნახვები აქვს? კი, ესეც უფრო აქვს. ქოჩორაშვილი, მაგრამ შემჩაქვებელი თამაში კვლავ. ბურთი ვერ ამოგვაქვს სამწუხაროდ ეს გიულერის ერთი შეგება აქტურტოგლუ. გენაცვალე. გენაცვალე, მანდეთ უნდა ამოგერტყა ძმა. კიდევ ერთი კუნთული ამჯერად მარჯვენა ფლანგიდან. და ვესაა გემრიელი მშია. თურქები, ეს მათი მესამე კუნთულია, ჩვენ ერთი კუნთული გვაქვს მოწოდებული. ვინ თქვა ეგ? იმალება. შენ მე ხასიათზე ხომ აგებინე? რავი, მაგის მაგ ამჯერად უკვე მარჯვენა ჰა? წინა შემთხვევაში მარჯვენიდან არ ბიჭო, არა. უაწოდა და ეხლა ეგ ვარიანტიც არის, მაგრამ კარგი ისევ. ეგ რასაც იძახეს, ყველაფერი ხდება ხოლმე და რავი. აქ საჯარიმოს გადასცდა ეს მუჭი. ამ თამაშით რომ მოვიგოთ, მე და შენ კი არ, მოდი თურქები გამოყლებდებიან შენ. ილდიზია ბურთის სიახლოვეს. დაბდოვა პარტნიორს. ო, iPhone 17 კი აქვს, ნაყიდი ამ დედამ. არ მაგრა ერთვავი iOS-ი. ჩვენები აჩქარებენ. G2G იყო. მეც iPhone 17 მეგონა. სტაფილოსფერი იყო და რავი მაგის დედაში. მე ფერებით ვანსხვავებ ტელეფონებს. უკან პასი. დემირალი. გაითამაშეს გოლი. ოპა! ისევ ეს ხმის მოხმელები არიან. კაროჩე, კაკაბაძე, მაგარი ისა მაქვს, შეთქმულების თეორია მაქვს. ჰამბურგში ნამყოფი ხარ? გოჩო თამაშობს ჰამბურგში. ჰამბურგში არის ძალიან ბევრი შაქაბაბე ძმა. ბევრი თურქია. შეიძლება მოისყიდეს. ეს თუ წავაგეთ მერე რა ხდება? მორჩა. დემირალი ისევ. აქ გოლერი დახვდა უკან, არ მიიღო ბურთი. ესპანეთთან მოგება ჩვენი მერე? ესპანეთთან მოგება. ესპანეთს ჩვენ უნდა მოუგოთ და ბულგარეთმა უნდა მოუგოს თურქეთს. არ გაგეღვიძოს. წინა თამაში 1-6 მოუგო თურქეთმა ისე ყოველ შემთხვევაში. კი ბატონო. ძალიან ხშირად ეხება დემირალი. თავისუფლად მოუგებენ ხო? გლეხმა დილად ამათი ეგ არის, იან რატო შეიძლება გადაცემა უმალი. ისევ ორი დღის მიზედი იუქსელი. ა? უკან ბარტაკჩი. რა ორიანი? რა ორიანი? რატომაც არა, საკუთარ როლაზე. კი არის მაქსიმუმი შენ. მშვიდად არა მოიქორწინებენ 33 წუთისთვის და გაჩქარებათ ხო. დედის პროჭი მაინც აგინონ ხო იმან? ჩვენ უნდა გავამწვავოთ ცოტა, მეც ყოველ შემთხვევაში მაღალი პროფილი ვეთამაშოთ, იქნებ შემძლეობა მართალია ეს კაცი. ესე რა თქმა უნდა ჩვენზე ამუშავებს. ხო და არასწორს ეუბნება ფაქტია. რა კარგი არის გათამაშება ძალიან დიდი შეხება აქაც. გაიტანა ამდენ თამაშს. მამარდა ფასს კი იწევს ყველა თამაშში, მოდი შვილი ვიყო. მეოთხე კუთხე. აეროპლანინო. ეგ ბებერი კაცი იქნება? ეგ ბებერი კაცი. იყო შენ იტოლა, მე რო ფეხბურთის ყურება დავიწყე. საჭირო ჩაამზრია და ისე გახა. როგორ როგორ აპრიელებს გულს ხედავ ძალიან. აი პატარა შეხება და ისე ტრაექტორია. აი აა. ისინი ხო? კიდე ის ჩვენი რატო უნდა დემირალს ხოლმე მამა? ბიჭო ვერ გავიგე ძმაო. აივიდა იმ მომენტში და მართლა მაგას ისევ კიდე დანიელმა იცის გაანებდა. განებდა. ყველა ბურთს წააგებს ძმაო მაღალ. ზონაში ჩააგდეს ბურთის შვერება. ხვიჩა. კოჩორეიშვილი. ისევ მაღალი. ეს დედამორწმუნე ძირს ვერ ვაკეთებთ პასებს, მართლა მაინტერესებს ხო? არ რჩება. კიდეიშვილზე ჯარიმება, თვითონ ჩვენია, გეგომიშვილი, კოჩორეიშვილი. ხო, საკუთარ ზონაში ძალიან კაი, ხშირად რაო. წააგება ბურთი და ამით სარგებლობენ ბუნებრივია თურქები. აუ ჩაკვა გვინდა ორი ცალი რო სპარტაკში. ერთი ცალი ამ დაცვაში ჩაკვე რა შუაში. კოჩორეიშვილზე და აი ჩაკვე რა მოდიან. ამის გამო სამი ხაზი კოჩორეიშვილმა გამოიტანა ბურთი, მაგრამ გამოვა ვეღარავინ ვეღარ გადაკეტა და აქ მესამე ბურთი გაიტანა საქართველოს ნაკრების ხარისხი. მე ნეგატივის ლაპარაკი ზოგადად არ მიყვარს. ამიტომ გავდი ზავ. გავდებ თუ არა ეგეც არ ვიცი. რა ვიცი. ისე როგორც თბილისში ყოველ გარეშე რაღაც ეს რაღაც თურქეთშიც. მე მეწყინა. რა მაგრამ თქვენი იმედი მაქვს. პროსტა არ ვიცი ამ მწვრთნელს ეშლება აშკარად ბევრი რაღაცა. თურქებმა შეძლეს გატანა. ანუ თამაშის სტილი ესეთი არ უნდა ქონდეს, რავი, რა ხდება. მარცხენა ხანიდან გარკვევას მოყვა ეს ყველაფერი. კაკაბას უნდა ყავდეს მეორე კაცი სულ გვერდში. ხედავ ხელცათ ემოციებს გასაგებია. მენები თამაშობენ ესე ცუდად, ხო ესენი არიან ესეთი მაგრები. ჩვენ ვთამაშობთ ცუდად. პირდაპირ თქვა ცდილობდა თურქეთის ნაკრების. ეგ იყო ჩელსის ფუტბოლისტი, ხო? თურქები არ არიან? სიტი, ხო. ერდოღანია და ისა, აველა. აი რა ვერ აღნიშნე. და სოიონჯუ ყავს ძამენაზე კიდე და ჩემი კი ჩემი, ანუ მე ვინც კარგი მცველები ვიცი თურქები, ძამენაზეს ხედან ყველანი შეჩემა. ეგ ლესტერშია კიდე? არა, ლესტერში. ფენერბაღჩეშია გადასული. თუ გალატასარაიში. თურქეთში დაბრუნდა კაროჩე. დავითაშვილი. არა, მე წავალ რა. დიდი იმედი მაქვს რომ მოვიგებთ. მაგრამ მხოლოდ იმედი რომ მაქვს ეგ არის.